მოკლედ დაგიბრუნდით გარეცხელი მოტოციკლით. გავაგრძელებთ ხა სერვისს. პირველ რიგში მინდოდა ალების სანთლების შეცვლა და ჰაერის ფილტრის შეცვლა, მაგრამ ვინაიდან გასული ვიყავი და უკვე ძრავიც ნამუშევარია, ზეთიც გაცხელებულია. პირველ რიგში შევცვლი ძეთს ახლა. განახილეთ ყველაფერს დაგუბრუნდით. ვინაიდან ძრავი ცხელია, ზეთის ფილტრი სავარაუდოდ კი არ და იქნება ცხელი, ამიტომ კონკრეტულად ამ მოდელს კოლექტორით ზეთის ფილტრიდან ახლოს აქვს და მოხსნის პროცესში შეიძლება ხელით დაიწვათ, ამიტომ ხელად უნდა იმოქმედოთ. მეშვები პირადად ასე პირველ რიგში ცოტა ზეთის ფილტრს შემოწმები მოვაშვა, ხელითაც ტრიალდება, პრობლემად წვალება არ იქნება, კი ბატონო. ახლა მოხსნით უკანა ხუბს. შევინახოთ აქ. და შემდეგ უკვე 14 მმ-იანი ინსტრუმენტით აშკარად ძალიან გადამიჭერია. თუ პირიქით უჭერ, როგორ ეშვება ამას ნიკა. პირიქით უჭერდი თურმე. ანუ საპირისპირო მიმართულებით აქვს ამას ჩამოსაცემი ბოლტი. ახლა ჩავიცვამ ხელთან თანსხლებს, ხელზე რა დამასხას. ოპა. მაინც დამასხა. ასე. რაც მიეხება სტრუშკას, ეს მაინტერესებდა ყველაზე მეტად. არანაირი რკინის ნამხვრევები არ აქვს მაგნიტს. იდეაში არც უნდა გქონდეს 8000 აქ ჯერ გავლილი. გავწმინდოთ. ასე და დავაცალოთ. ჩამოიცალოს ბოლომდე. ზეთს რაც შეეხება პირველი ჩამოსხმა ქარხნული ზეთი. მე ჩამოვასხი ამ მოტოციკლიდან, რომ შევიძინე 1200 კილომეტრი ქონა გარბენი. ხო და პირველი შეცვლა ჩავასხი იპონი. მაგრამ სამწუხაროდ ჩემ კონკრეტულ აი მოტოციკლზე რავი ვერ იმუშავა რა, რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ ძალიან ხისტად რთავდა კოლოფის სიჩქარეებს ანუ. და ავდიქით და მაგის მერე დავიწყე მოტულის ჩასხმა. რეკლამაში არ გამომივიდეს ეხლა, მაგრამ რაც ფაქტია მოტულს ხმარობ მანქანაზეც, სკუტერზეც, ბაიკზეც, მშვენივრად მუშაობს. ახლა მე ამ ბოლტს მოვაცლი ეგრეთ წოდებულ crash washers. ხო, ნაწილებსაც შეეხება ყველაფერი მაქვს. ორიგინალი, part number-ით ნაყიდი, ჰაერის ფილტრით, ალების სანთლების და ეს ზეთის ჩამოსაცელი crash washer-იც ეგრეთ წოდებული. ორიგინალის OM-ის გარდა ამ ბაიკს არც ერთ ნაწილს და ცვეთა და იმას არ ვაკარებ. ამ crash washer-ის ამოღება იქნება კატასტროფა. ზოგადად ცუდად იჭედება ხოლმე და მოკლედ უნდა ამოვიყო რამენაირად.
ოპა, გვერდი დაიწყო გადმოწვევა. Крашушерс птгал тут час гарაში ვეხსნი. Ციცასი, გავხსნათ ახლა. ძალიან სპეციფიური კრაშუშერი აქვს, ანუ ჩამოსაცელი ბოლტი ესეთი, მე არ მინახავს. შიგნით თითქოს ჯიბეც აქვს გაკეთებული. ვა. ეს ზეთი კიდევ ჩამოდის. ნელ-ნელა შევამშრალებ ახლა.
თლიანი ზეთი ესხება კოლექტორს. ეგეც წოდებულ ამ გამშვებ სისტემაზე და შეცვლი ხოლმე და დაგხვავ მე კარგი ხანი ყარს კიდე. სანამ დაიწვება. და ავორთქლდება ჩვენი სეთი. ახლა დადგა ჯერი ფილტრის. ამას ან დაუმიზნებ ან არა, მაგრამ არა უშავს. დავაცადოთ ეგეც დაიცალოს. ახლა გადავუჭიროთ ჩვენ ბოლტი, ჭანჭიკი. ეს თავიდან უნდა გააკეთოთ და მიმავიწყდა. თავარია ზედმეტი ძალისხმევა არ დავატანოთ, რომ რეზმა ხრახნი არ მოუწყვიტოთ. აი როგორც კი всё, გამაგდა, ეყოფა.
სადგილები გავამშრალოთ კარგად, გავწმინდოთ. ეხლა რაც შეეხება ფილტრს. მე პირადად ფილტრში ყოველთვის ვასხავ ხოლმე ახალ ზეთს. წესით ეგრე უნდა ქნათ თქვენს. მაგრამ სანამ ნასოსი დააკაჩავებს სითხეს, ის წამიერა ცილინდრები მაინც, არა ასასურველი რომ მშრალი იყოს. მოხსნათ ცელოფანი. ასევე, იმ სითხით ცოტა შევპოხოთ ეს. თავისივე სითხე ეს საფოხი ზედვე უსვია ამ ფილტრს, მაგრამ იჩვევათ მაგ მაინც ვაკეთებს. ახლა ჩავასხოთ ჩვენ შიგნით ზეთი. დავაცადოთ შეიწოვოს. სანამ შეიწოვს სწორი ფილტრი ჩავაკეთოთ აქ. ალავერდი ჩვენთან. ეს ორიგინალია OM ფილტრებიც, სხვანაირი ფილტრია. პირველი შეცვლაზე აქ ნაყიდი ფილტრი დავაყენე, რომელიც ბევრად უფრო ჩატე იყო და ბევრად უფრო უხარისხოს გავდა. ეხლა ბრენდს აღარ დავასახელებ, მე არ დაიწყო რა. ისე რომ ვაყენებ მე ორიგინალ ფილტრს. ფილტრი დავუჭიროთ. ესეც ასე. ახლა ფილტრსაც უჭერ მხოლოდ ხელით. არაფერი ის. ყველაზე კარგ ვარიანტში სპეციალური ინსტრუმენტი უნდა გქონდეთ. აი ყველაფრისთვის. ყველა ეგრეთ წოდებულ ჭანჭის აქვს თავისი ნიუტონმეტრი, ან ნიუტონმეტრიც უნდა გადაუჭიროთ. ამ შემთხვევაში არ მაქვს და მე ხელის ძალით შემდეგ მოტოციკლს რო დავქოქავთ, 5-10 წუთი ვამუშავებთ და დავაკვირდებით თუ აქედან გაზდის, ოდნავ აქედან გაზდის, ავდგებით და ცოტას გადაუჭერთ კიდე და всё. ამ ფილტრსაც ძალიან დიდი ძალისხმევა არ სჭირდება. აი всё, საკმარისია. ეს ასე. ახლა დავასუფთავებთ აქაურობას და ჩავასხავთ სითხეს. ზეთს წოდებს. ხოლო შემდეგ ეტაპზე უკვე შევცვლით ალების სანთლებს და ჰაერის ფილტრს. ამ კონკრეტულ მოტოციკლს, ანუ კარტერზე აწერია 2.4 ლიტრი. მაგრამ სპეციალური ნიშნულიდან აი ეგ რო ვამოწვევ, აშკარად უფრო მეტი ჩადის. 2.6-მდე სავარაუდოდ სადღაც. ეს ვასხავ 2.6 ან 7 ხანდახან. ჩავდოთ ძაბრი და წავიდა.
ლიტრი. მედია ჩანს კამერაში, არ ვიცი როგორ ვიღებ, მარტო ვიღებ და შემდეგ მეორე ლიტრი. ოპა. რატომღაც ამზეთის სითხე ძალიან ანუ ამზეთის ფერი მუქშინდის ფერი ძალიან მომწონს და ისეთ შტაბჭდილებას ტოვებს რომ კარგად უნდა იმუშაოს. ეხლა ფერთან მნიშვნელობაში ფერთან კავშირში არაფერი არ არის, ანუ ზეთის ხარისხი და ის, მაგრამ ანუ მოკლედ ესე თქვა მინდა სასიამოვნო შეგრძნებებს ტოვებს ესეთი ფერის გამო. სასიამოვნო ფერი აქვს, ანუ ზუსტად რო ვთქვა. და მუშაობითაც უკმაყოფილო არა ვარ. კიდევ ერთხელ გავიმეორდები ამ მოტულის ბრენდს. მანქანებშიც ხმარობ, სკუტერშიც და მოტოციკლებშიც დავიწყე ამის ჩასხვა. ჯერ მინიმალურ მაჩვენებლამდეც არასულა სითხე. აი, ეხლა წამოვიდა კი. დაფარა მინიმალური. ეხლა რას გავაკეთებ? მინიმალური არა, მაქსიმალურამდე ავიყვან. შემდეგ ბაიკს დავქოქავ, რომ ეს სითხე დაატრიალოს, დავაცდი და შემდეგ ისე გადავავსებ მაქსიმალურამდე. ანუ ჩავაკრობ და დავაცდი, დაიწიოს და გადავავსებ ისევე მაქსიმალურამდე და მეორე დღესაც, რა თქმა უნდა, შევხედავ ამ სითხის რაოდენობას რამდენზე დგას. ოპა. Всё. სითხე დადგა მაქსიმალურ მაჩვენებლამდე. ახლა ამოვიღოთ ჩვენ ეს ფილტრი, კი არა და ძაბრი. დავაფაროთ ხუფი. დავკოქოთ. დავაცადოთ ახლა და დავაკვირდით სადანე დაიწევს სითხე და საჭირო მისამებრ დავამატოთ მე. ციცას. ახლა კი დავიწყებთ ჩვენ ჰაერის ფილტრის და ალების ანთების შეცვლას.